ხსენება მართლისა ქებით აღესრულების, ხოლო შენ დაკმა არ სწამება იუფლისა წინამორბედო. რამე თუ ჭეშმარიტად გამოსჩნდი უდიდებულეს წინასწარმეტყველთა, და რამე თუ ქადაგებულს ამას შენ მიერ წყალთა შინა ღირსიქმენ ნათლის ცემოდ, და იწამე ჭეშმარიტებისათვის და სიხარულით ახარე მყოფთა ჯოჯოხეთისათა ღმერთი ხორცითა გამოჩინებული, და აღმხმელი ცოდვათა სოფლისათა, რომელი მოგვანიჭებს ჩვენ დიდ საწყალობასა. ამინ. დღეს, ახალი სტილით 20 იანვარს, წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია დღესასწაულობს წმინდა იოანე ნათლისმცემლის კრებას და მის წმინდა ნაწილთა გადაბრძანებას ანტიოქიიდან კონსტანტინოპოლში. ხმაი ღაღადებისაი უდაბნოსა ზედა, განმზადენით გზანი უფლისანი და წრფელ ხვენით ალაგნი მისნი. ვკითხულობთ ისაიას წინასწარმეტყველებაში. წმინდა ისაია წინასწარმეტყველი ამ სიტყვებით მომავალი მესიის წინამორბედის წმინდა იოანე ნათლისმცემლის ამქვეყნიურ ღვაწლზე მიუთითებდა. წმინდა იოანემ დაასრულა ძველი აღთქმის ეპოქა და უფლის მხოლოდ ჩობილი ძის განკაცება დაამოწმა. საოცარი იყო შობა იოანესი. გაბრიელ მთავარანგელოზმა მის მამას, წმინდა ზაქარია მღვდელმთავარს ამცნო, რომ მისი მეუღლე ელისაბედი შობდა ვაჟს. არ დაიჯერა ზაქარიამ, რადგან ბერძი იყო ელისაბედი. ურწმუნოებისათვის ღმერთმა დასაჯა მღვდელმთავარი და სანამ უფლის წინამორბედი ამ ქვეყანას არ მოევლინა, დამუნჯებული იყო. წმინდა იოანე სიყრმიდანვე უდაბნოში გავიდა სამოღვაწეოდ. ემოსა სამოსვლად მისა, თმისაგან აკლემისა და სარტყელი ტყავისა იწელთა მისთა, ხოლო საზრდელად მისა იყო მკალი და თაფლიველური. 30 წლისა იყო იოანე, როცა სინანულისაკენ მოუწოდა ხალხს: შეინანეთ, რამე თუ მოახლოებულ არ სასუფეველი ცათაი. მდინარე იორდანეში ნათლავდა იუდეველებს უფლის წინამორბედი, ამხელდა ფარისევლებსა და სადუკევლებს: ნაშობნო იქედნეთანო, ვინ გიჩვენო თქვენ სიუტოლაი მერმისა მისგან რისხვისა, ყავით უკვე ნაყოფი ღირსი სინანულისა. მაცხოვრის შესახვედრად ამზადებდა ხალხს ნათლის მცემელი უფლისა: მე უკვე ნათელ გცემთ თქვენ წყლითა სინანულად, ხოლო რომელი შემდგომად ჩემსა მოვალს უძლიერეს ჩემსა არს, რომლისა ვერ შემძლებელ ვარ ხამლთა მისთა ტვირთვად, მან ნათელ გცეს თქვენ სულითა წმედითა და ცეცხლითა. წმინდა იოანე ნათლის მცემელი მოწამეობრევად აღესრულა. გალილეის მთავრის ანტიპა ჰეროდეს უსჯულოებაში მხილებისათვის მას თავი მოჰკვეთეს. წმინდა იოანე ნათლისმცემლის ლოცვით და მეოხებით უფალმა დაიცვას და დაიფაროს სრულიად საქართველო. ამინ.